იქედან სადმე ძაღლი გაიყევს, არ იქა გოგოებო, იქიდან არ შემოგვეპაროს. ავდგებით ორი იქეთ წავა ქალი. ეს ახალგაზრდა გოგოები აგერ ჩასასვლელია, კიდე მეორე კარი აქვს და იქაც ვდგავართ და აქაც ვდგავართ. აქ დავიბადე, აქ გავიზარდე, ამ სათავეში ვისწავლეთ ჩემი ხნის ადამიანებმა ცურვა, თამაში და ყველაფერი. და ბაბუა ჩემი 90 წლის იყო რომ გარდაიცვალა და იტყოდა რომ ჩვენ ეს შევინარჩუნეთ, აი ეს ხედი, ზუსტად აი ეს ხედი. სარსაც არ მოჭრიდნენ მაშინ ლობიოსთვის რო ჭირდებოდათ. რატომ? იმიტომ რომ ის რომ მე მოვჭრაო, მეორე მოჭრისო და წაიშლებაო ეს კლდეო და ასე უვლიდნენ, მე მახსოვს ეს და ჩვენ სხვას უნდა მივცეთ ახლა დღეს და იმათმა კრეხერი და რა ჯანდაბა და უბედურება გააკეთეს ყველაფერი, რა არ გაუკეთეს ამას. ამას ჩვენი ბიჭები ითმენდნენ შორიდან და იღებდნენ სურათს. რამოდენიმეჯერ გამოიძახეს დაცული ტერიტორიებიდან, მაგრამ არაფერი შედეგი არ მოუტანია ამას და ახლა ფიცავ იმათ საფლავს, რომ ჩვენ დავიცავთ ამას. კი, ღმერთმა შექმნა ეს ყველაფერი, ეს წინაპრები შექმნელი არ არის, მაგრამ იმათმა მოუვარეს და ჩვენ უნდა გავასხვისოთ 40 წლით.